ყაისურაძე დააჯარიმა შეხვედრის მთავარმა არბიტრმა გრაიციართან ერთად ბრძოლის დროს. ლიშიჩი დრო საკმარისად გაყავთ ახლა დინამოელებს. დარია ალვარდაშვილი თამაშობს, შეიძლება დარტყმა და ბრწყინვალე გოლი! ბრწყინვალე გოლი მიკელ ალვაროს შესრულებით. ეს იყო საჩემპიონო დარტყმა. პირდაპირი გაგებით. ეს იყო დარტყმა, რომელმაც დინამოს გაუნაღდა ჩემპიონის ტიტული, თამამად შეიძლება ითქვას. ძალიან ძლიერი დარტყმა იყო და ძალიან ზუსტი, რაც ყველაზე მთავარია. ან მეორებით ნახავთ ეხლა ჩვენ ამ ეპიზოდს, ალადაშვილმა გამოიტანა ბურთი ერთი შეხებით, უძლიერესი დარტყმით პირდაპირ მეკარისაგან, მარჯვენა მაღალ ცხრიანში. შანსი არ ქონდა არც ერთ მეკარეს ამ ბურთის აღებისა, არც ერთს. და თუ არაფერი არ შეიცვლება, მოხდება რა? მოხდება ის, რომ დინამოს უპირატესობა იქნება 7 ქულა, 3 ტურით ადრე და ეს არის ფაქტიურად იმის დასტური. ალბათ მიიღო ყვითელი ბარათი, მე ვერ დავინახე. ალვარო, თუმცა ამას ყველაზე ნაკლები მნიშვნელობა აქვს დინამოს კომაგისათვის. ალვარო.